დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ ჩუვაღთხეს გადაცემის მეორე ნაწილში საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი გამოცემის შესახებ გიამბობთ. წიგნი სულ რამდენიმე დღეა რაც გამოვიდა, სახელწოდება გახლავთ უცნობი სერგო ქოპულაძე, რომლის შესახებაც ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად და მე გეტყვით, რომ წიგნი გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის ეროვნული კვლევითი ცენტრის ინიციატივით მომზადდა. სტუდიაში შემოგვერთნენ გამოცემის ავტორები. ქალბატონი მარიამ გაჩეჩილაძე, ავტორი და ასევე პროექტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ქალბატონო მარიამ. წიგნის ასევე ერთ-ერთი ავტორი სოფიო ჩიტორელიძე. მოგესალმებით სოფიო. და აქვე გავაჟღეროთ, რომ კიდევ ერთ-ერთი ავტორი არის ქალბატონი თამარ ბელაშვილი. დღეს ჩვენთან არ იმყოფება სტუდიაში, თუმცა სამივე ავტორი აუცილებლად უნდა გავაჟღეროთ. ქალბატონო მარიამ, თქვენგან დავიწყოთ, რა თქმა უნდა. ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემა მომზადდა და ერთი შეხედვით თითქოს უცნაურიც არის, რომ აი უცნობი სერგო ქობულაძის სახელწოდება, იმიტომ რომ თითქოს ასე თუ ისე ყველა მიცის სერგო ქობულაძის შესახებ, მაგრამ ისე ერთი მასალები შევიდა მე როგორც გავიგე, რაც ნაკლებად ცნობილია საზოგადოებისთვის და სახელწოდებაც ბუნებრივი აქედან გამომდინარე შეირჩა. ძიე ღმართალ ბრძანეთ, სახელწოდება ნამდვილად ამართლებს მერე წიგნის შინაარს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მე ვფიქრობ, რომ და საერთოდ ცნობილია, რომ ქობულაძის შესახებ თუ კიდე რამე არ ვიცოდითო, გაგვეკვირდება, მაგრამ აღმოჩნდა ძალიან ბევრი მასალა მართლაც, რომელიც არ იცოდა არავინ. ეხლა რაში იყო საქმე? ჩვენ საიდან მოვხვდით ამ სივრცეში? სივრცე, რომელსაც ჰქვია სერგო ქობულაძის სახელოსნო, რომელიც მდებარეობს უზნაძის 4 ნომერში. ეს არის ჩვეულებრივი ხატვრის სახელოსნო, მაგრამ არც მთლად ჩვეულებრივი, იმიტომ რომ თვითონ ბატონი სერგოს მიერვეა დაპროექტებული მისი გეგმარება. აქედან გამომდინარე ზუსტად არის მორგებული იმ პარამეტრებს, რასაც მხატვრის სახელოსნო ითხოვდა და რაც თვითონ ბატონ სერგოს ესაჭიროებოდა იმ უდიდესი შედევრების შესაქმნელად, რასაც ჩვენ ვიცნობთ. სახელოსნო 50-იან წლებში აქვს მას მიღებული, 50-იანის მეორე ნახევარში და იმის შემდგომ აი მისი ბოლო წუთებიც იმ სახელოსნოში დაილია. ანუ არის კიდეც იქ შემორჩენილი საწოლი, სადაც მან სული დალია. ამას მე შემთხვევით არ ყვები ასე წვრილად, იმიტომ რომ მე მინდა რაღაცამდე მივიდეთ. ეხლა რაც შეეხება წიგნს. წიგნი არის მეორე ნაწილი დიდი პროექტისა და პირველი ნაწილი იყო ის, რომ ჩვენ რატომ შევედეთ სახელოსნოში, რატომ მოგვაფიქრდა უცებ სახელოსნოში შესვლა. Newmarket.gz-ზე არის ესეთი საიტი, მოიხსენებათ, დაიდო ინფორმაცია, რომ იყიდება სერგო ქობულაძის სახელოსნო. ამან რა თქმა უნდა ჩვენში გამოიწვია ძალიან დიდი გაკვირვება და ურადღება პირველ რიგში, იმიტომ რომ ახლა გახლა ჩვენ დაწესებულება თქვენ თქვით, ეს კულტურული მემკვიდრეობის მიმართ ერთ-ერთი მთავარი დაწესებულებაა და მე გახლა ვარ თანამედროვე ხელოვნების განყოფილების გამგე. აქედან გამომდინარე ჩემი პირადი მოვალეობა იყო, ვალდებულება იყო, რომ გავკოვლიყავი რაში იყო საქმე. ჩვენ ერთ-ერთმა ახალგაზრდა კოლეგამ, თამთა შავგულიძემ, გამოთქვა სურვილი ფეისბუქის გვერდით ეს შევიკრიბეთ, რომ იტყვიან და ჩვენ სამი თანამშრომელიც, მაშინდელი ახლა კი ვეღარ არის, მაგრამ ჩვენ თანამშრომელი, მაგრამ წავედით აი აქ, რომ გაგვეგო რაშია საქმე. მივედით და ჩვენი ყოფნაშიც კი მოდიოდნენ მყიდველები, მოდიოდნენ და დიდი მისვლა-მოსვლა იყო. სანამშრომელო იყიდებოდა, დასახელოსნო იყიდებოდა. მიდიოდნენ, ათვარიელებდნენ, ესაუბრებოდნენ. ჩვენ არავის მაშინ ოჯახიდან არ ვიცნობდით და იქვე გავეცანით ბატონი სერგოს შვილიშვილი, არაჩვეულებრივი ადამიანი და შესანიშნავი ჩვენი კოლეგაც გახდა, იმიტომ რომ შემდგომ ჩვენ წიგშიც ჩავრთეთ და ჩვენთან ერთად შრომობდა თავის საკუთარი ბაბუის მემკვიდრეობაზე და ლიზი ქობულაძე, ელისაბეთ ქობულაძე. გავეცანით მისი მეუღლე გიორგი ბეროშვილი და მე მაშინვე უთხარი მათ, რომ მე სასწრაფოდ დავიწყებდი მოქმედებას, რომ რაღაცა გვეღონა, იმიტომ რომ თუ სახელოსნო გასხვისდებოდა, მაშინ ბუნებრივია ნივთები არ დაჭირდებოდა შემდგომ მფლობელს და ვინ ყიდა ქავდა? პირველი ბატონო. ვინ ყიდა თვითონ სახელოსნო? თვითონ ოჯახი ყიდა, იმიტომ დიდი პრობლემები აქვს ოჯახში, ქონდათ და ახლაც არ უხინთ რომ იტყვიან, ნუ ახლა რა ქნა, ჩვეულებრივი ყოფა.
ძალიან არემეტებათ, მაგრამ არის რო ხშირად იძულებული ხარ, რომ რაღაცა ნაბიჯი გადადგა. მშვენივრად ესმით ვიშის შთამომავლობის არის. მე მახსოვს, როდესაც ფარდა, ოპერის ფარდა აღადგინეს, ბიზას ესეთი ემოციური რაღაცები, აქ ისეთი გახარებული იყო და ესეთი ემოციური იყო მისთვის. და შემდგომ, ნუ წავიდა დიდი ამბები იმ ხრივ, რომ პროექტს წინაპირობები ჰქონდა. Да, мой азрет, სამინისტროს და რა თქმა უნდა მეორე დღეს რო შევატყობინეთ კულტურის სამინისტროს, ჩვენი ორგანიზაციის დირექტორის სახელით შევიდა წერილი და მეგეთი რამე ჯერ არ მინახავს კულტურის სამინისტროსთან სულთანებს რომობთ, მაგრამ იმავე როგორც კი წერილი შევიდა, იმავე საღამოს დაგვებარეს მე და ჩემი დირექტორი, მივედით და გვითხრეს რომ სასწრაფოდ გაარკვიეთ რაშია საქმე და რა შეიძლება ვიღონოთ, რომ ბატონო სერგოს სახელი არ დაიფანტოს. ჩვენ იმ ეტაპზე მოვიფიქრეთ, რომ ეს ნივთები გადაგვეტანა სამხატვრო აკადემიაში და იქ გაგვეკეთებინა მისი მემორიალური კაბინეტი, თუ მყიდველი თუ გაიყიდებოდა. შემდგომ პროექტი სხვადასხვა მიმართულებით წავიდა, დავიწყეთ მუშაობა და რომ შევედით პირველი დღიდანვე მივხვდით, რომ აქ რაღაცა ხდება. აქ დრო არის გაჩერებული. ეს სახელოსნო დარჩენილია ბატონი სერგოს დროში. Да и сит эс имденат уцнаури да сасихаруло да севдиани амбави иqo да რომ გამოვაღეთ караდები და ვიღებდით აი საქაღალდეებს თვითონ ბატონი სერგოს მიერ აი ესე დაწყობილად წლებით დაწერილი შიგროვ შლიდით და ესკიზები ამოდიოდა ისეთი საოცარი რომ ჩვენ რო ვიცით იგორის ლაშქრობა თურმე ადამიანს სულ ნოლიდან წასულა და მოძრაობები შიშველი ფიგურიდან წასული ჩონჩხიდან წასული ბოლო იმამდე ეს ისეთი პროცესი ამოვიდა რომ ჩვენ მივხვდით რომ აქ ძალიან სერიოზულ მასალასთან გვქონდა საქმე. რა თქმა უნდა ჩვენ უამრავი აქ არის აგრეთვე არაჩვეულებრივი დოკუმენტაცია გარდა აი პირველ წიგში რომელსაც სულ მეკითხებიან რატო ქვია წიგნი პირველი. წიგნი პირველი ქვია იმიტომ რომ აქ მოთავსდა ძირითადად სახვითი მასალა. დანარჩენი რაც მომავალ გამომზეურებას მოითხოვს, ეს არის საარქივო მასალა. ეს არის თვითონ ოჯახის დოკუმენტაცია, თვითონ ბატონი სერგოს მიმოწერა, მისი მოხსენებები, მისი ნაშრომები, სახელმძღვანელოს ტიპის ნაშრომები, თავისი ჩანახატებით და არის დაახლოებით 1300 გვერდიანი თუ მეტი არა ნაშრომი ოქროს კვეთაზე. ეს რა თქმა უნდა ყველაფერი რუსულ ენაზეა. აქედან გამომდინარე საჭიროა ალბათ სერიოზული დაფინანსების მოპოვება, რომ ეს ყველაფერი მომზადდეს გამოსაცემად, რომ ჩვენ სერგოლაძე არამც თუ როგორც უცნობი მხატვარი ვაჩვენოთ, არამედ ვაჩვენოთ როგორც მეცნიერი, როგორც საზოგადო მოღვაწე. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამუშაო არის ძალიან დიდი. პროექტმა სახე იცვალა, ჩვენ აკადემიაში გადავიტანეთ მხოლოდ დაზგა და დაპროგრამით, რომ იქ მხოლოდ საუკეთესო სტუდენტების ჯილდოს სახით ამობეჭდავენ ნამუშევარს და ექნება ზეთ ნიშანი, რომ ეს არის ამობეჭდილი სერგო კობულაძის თინათინის გამოძიება და თვითონ სახელოსნოს სივრცე იგივე დარჩა, რაც ახლა არის. სახელოსნო ჯერჯერობით არ გაყიდულა, მაგრამ კვლავ არის გეგმაში, რომ ალბათ ოჯახი ვერ შეინახავს სახელოსნოს. აქედან გამომდინარე, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ვისაც ეს ეხება სახელმწიფო სტრუქტურებს, დროზე მიაქციონ ყურადღება ამ სახელოსნოს. იმიტომ რომ სახელოსნო აუცილებლად უნდა შენარჩუნდეს. რა თქმა უნდა. მე გითხარით, რომ იქ არის გაჩერებული სერგოს დრო. იმიტომ რომ ეს ლიზი რო დადიოდა, აი ბაბუს დროს როგორც იყო, ყველაფერი ისე აწყვია. ოჯახი ყველაფერს ეცადა რომ დღემდე მოსულიყო ეს სახელოსნო. მაგრამ არის ის როცა უკვე შეძალეს აღმატება, ხადაჭერა ჭირდება, ვისაც ხელეწიფება. აუცილებლად, იმიტომ რომ აქ ისეთი პერსპექტივა შეიძლება იყოს, აქ შეიძლება ტურისტული რაღაცა მასში ჩართვა აქ, მისვლა სტუდენტების, იქ რაღაც წრეების, 1000 რაღაცა საცავი იქ შეიძლება გაკეთდეს შესანიშნავი. ჩვენ ჩუბინაშვილის ცენტრში აი თეორიულ მასალაზე რო გეუბნებოდით, ეს მასალები გადმოვიტანეთ, რომ სამეცნიერო კვლევები იქ ჩავატაროთ. ეს მასალები, რა თქმა უნდა, თუ იქ მუზეუმს მივიღებთ, ჩვენ სერგო კობულაძის მემორიალურ მუზეუმს გადავა ყველაფერი და ძალიან სერიოზული კულტურული ცენტრი შეიძლება იქცეს ეს სამუზეუმო სივრცეში ჩართული. და რა ვიცი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას როგორმე მივაღწევთ.
იმიტომ ეს სერგო კობულაძე ჩაულებრივი მხატვარი არის. რა თქმა უნდა. აი ზუსტად ეს მინდა კითხოთ ქალბატონ მარიამ, ის მასალები რომელიც უშუალოდ ამ პირველ გამოცემაში შევიდა. ჩანაწერები, თქვა და იქნებ უთხრათ მაყურებელს უფრო კონკრეტულად, რაც ამ წიგნშია კონკრეტულად. დიახ, აი წიგნის შესახებ, სტრუქტურის შესახებ, სულ მოგახსენებთ და მეც ჩავერთვები თუ საჭირო იქნება. ძალიან საინტერესო არის, რა თქმა უნდა, და ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იყო ამ პროექტში მონაწილეობა და უდიდესი პასუხისმგებლობას დავთქვა. წიგნის სტრუქტურა, ნუ თავისთავად თავიდანვე განვიაზრეთ, ანუ ვიზუალური მასალა როგორ უნდა აწყობილიყო და ქალბატონა მარიამ ამის შესახებ უკვე თქვა. ტექსტის ნაწილს რაც შეეხება, აქ არის ძირითადი ტექსტის ნაწილი, რომელიც ქალბატონ მარიამმა მოამზადა. აქ შევიდა დოკუმენტური დოკუმენტაციები, მასალები, რომლებიც მხატვრის შესახებ, მისი მოღვაწეობის შესახებ, როგორც პედაგოგიური მოღვაწეობის შესახებ, ისევე საზოგადოებრივი მოღვაწეობის შესახებ, ცნობილია, რომ სერგო ქობულაძე დააარსა ფოტოფიქსაციის ლაბორატორია, წიგნში ამაზე არის საუბარი, ასევე გრაფიკის სახელოსნო, ყველაფერი ამას ეხება წიგნი გარდა ბიოგრაფიული მისი ბიოგრაფიული მონაცემებისა. ასევე ჩვენ ვეცადეთ, რომ ბატონი სერგო ქობულაძე გაგვეცოცხლებინა ცოცხალ მეხსიერებაში, ანუ ვასაუბრეთ, ჩავწერეთ ინტერვიუები მის ყოფილ სტუდენტებთან, ვინც დღემდე ახსოვს და ვინც შეძლო მისი გახსენება და რამდენიმე ესეთი ინტერვიუ შემდეგ შევაჯერეთ და ტექსტში ცოცხალ მოგონებად გამოვიყენეთ. ასევე წიგში ჩართული არის ინტერვიუ ბატონი სერგოსი, რომელიც ჯერჯერობით დაუდგენელია არის თუ არა გამოქვეყნებული, საარქივო მასალაში იყო. ყოველ შემთხვევაში სრული ვერსია რაც იყო საარქივო მასალაში ამ შემთხვევაში არის წარმოდგენილი. ხელოვნებასთან დაკავშირებით უსმენ მას შეკითხვა ჟურნალისტთან არის საუბარი და პრობლემებზე ხელოვნებასთან დაკავშირებით და ზოგადად ამ საკითხებს ეხება. რაც შეეხება დანარჩენ ნაწილებს, ძირითადი ტექსტის გარდა მოიცავს თეატრის ნაწილს, რომლის ავტორი ქალბატონი თამარ ბელაშვილი არის, და კერამიკის ნაწილს. გარდა ამ ძირითადი ტექსტებისა და იმ უამრავი ვიზუალური მასალის, რომელიც უცნობი მასალა, რომელიც ამ წიგში წარმოვადგინეთ, ასევე მნიშვნელოვანი არის. ასევე მნიშვნელოვანი არის. მაღალი პოლიგრაფია და ამ ყველაფერთან ერთად საკმაოდ სხვადასხვა. ასევე მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ საარქივო მასალებზე დაყრდნობით არის ბიოგრაფიული მონაცემები მხატვრის, ასევე ძირითადი გამოფენების ნუსხა და რაც სამეცნიერო თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო არის, ეს ბიბლიოგრაფიული მონაცემები მხატვრის შესახებ. და ქალბატონი მარიამი წიგნის წინასიტყვაობაში აღნიშნავს კიდევაც, რომ ამ ბიბლიოგრაფიულ ნაწილის შედგენაში თავად მხატვარი თვითონვე გვეხმარებოდა, ანუ როგორ მოხდა ეს, არის უამრავი ჟურნალ გაზეთები წლების მიხედვით დაწყობილი, რომელშიც მხატვრის შესახებ არის ინფორმაცია, თავად მხატვარზე ჰქონდა ეს წლების მიხედვით ესე შენახული. ჩვენ რა თქმა უნდა მე ეს მასალა შევავსეთ ძირითადად გარდაცვალების შემდგომ გამოცემული მასალით, ლიტერატურით და ჟურნალ გაზეთებში მოცემული ინფორმაციებით და ესე შეიკრა. ეხლა ორიოდე სიტყვით მე მაინც მოგახსენებთ კერამიკაზე, სერგო ქობულაძის კერამიკაზე. საერთოდ კერამიკას მოკრძალებული ადგილი უჭირავს ამ წიგნში, ისევე როგორც თავად მხატვრის შემოქმედებაშიც. უცნობი იყო რა თქმა უნდა ესეც ფართო საზოგადოებისათვის და მათ შორის ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო ბევრი რამ რაც ამ სახელოსნოში ვნახეთ. და კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ კერამიკულ მასალაში ბატონი სერგო მუშაობს სამედალო ხელოვნებასთან დაკავშირებით, სამედალო ხელოვნებაზე. ეს არის მისი შემოქმედების ბოლო პერიოდი, 1970-იანი წლები, მაგრამ უნდა ითქვას ისიც, რომ ეს არ არის ტიპიური მედალი, კლასიკური გაგებით მედალი. ეს არის უფრო სამკაულად გამიზნული
დეკორატიული ტიპის მცირე ზომის ბარელიეფი, მედალიონები, რომელსაც ბატონი სერგო აკეთებს და ძალიან საინტერესო არის ის ძიებები და ექსპერიმენტები, რასაც ამ მიმართულებითაც აკეთებს. რა თქმა უნდა, არ არის გასაკვირი მაძიებელი ოსტატი, რომ რა ცდებს ექსპერიმენტებსაც აკეთებს ამის შესახებ, სწავლობს მასალას სპეციალურად იწერს სახელოსნოში დაგხვდა დაფები, რომელზედაც იყო ასლები, კლასიკური მედლების, რომელიც როგორც ჩანს სპეციალურად მან შეიძინა, რათა შემდეგ ჩაეტარებინა ზედ დაკვირვება და მიეღო ის ფორმები, რაც საჭირო იყო სიღრმესთვის ან ამოწეული რელიეფისთვის. გარდა ამ დაკვირვებებისა და კვლევისა, მეცნიერი ეს მხატვარი ექსპერიმენტებს ატარებს ტექნოლოგიის თვალსაზრისით. სრულიად განსხვავებული ტექნოლოგია სჭირდება თიხას მოგეხსენებათ, ვიდრე გრაფიკოსი მხატვრისთვის, ეს რა თქმა უნდა არც თუ ისე ადვილია. და მისი მოწაფეების გადმოცემით ძალიან ბევრს კითხულობდა ქიმიურ შედგენილობებზე, თიხის ქიმიურ შედგენილობებზე, სხვადასხვა გამოწვის, სხვადასხვა ტექნოლოგიურ რეჟიმებს სწავლობდა ბატონი სერგო ამისთვის და აი ესე შექმნა. მასალაში ძალიან ცოტა ნიმუში აქვს შექმნილი, მაგრამ ამ ნიმუშებზეც კი ჩანს ის დიდი ექსპერიმენტი, რასაც ის აკეთებს მათ დასამზადებლად. აი ეს არის ძირითადად რაც შეიძლება სტრუქტურა გამოცემის. კეთილი, და ასევე როგორც უკვე თქვით, იგეგმება მეორე ნაწილიც, ხო, ქალბატონო მარია? მაგრამ ამის შესახებ რაც შეეხება ციგნს, თქვენ მოგეწონათ და ნამდვილად მოსაწონია. მაგრამ ჩვენ ციგნი თავიდან განსაზღვრული გვქონდა, მაგარი ყდით რო იტყვიან. მაგრამ როდესაც ხედავდით, თავიდანვე კი ვიცოდეთ, რომ ეს მასალა ვერ ჩაეტეოდა იმ ყდის საფასურში. ამიტომ ჩვენ ყდა გავაკეთეთ ისე, როგორც საბოლოოდ გააკეთეთ და ამაში 120 გვერდი მოვიგეთ წიგნისთვის. ასე რომ ალბათ კიდევ რამდენი, მე არ ვიცი უკვე, ეს ორი წიგნი შეიძლება მომავალში კიდე იგულისხმოს ადამიანმა თუ მეტი, იმიტომ რომ ხომ გითხარით, ეს არის აურაცხელი თეორიული მასალა, რომელიც იქნება საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის მოაზროვნე ადამიანი. მე კიდევაც ვფიქრობდი და სულ საუბრობდით, როგორ ეყო ერთი სიცოცხლე ამდენი საქმის გასაკეთებლად და ძალიან ადრე გარდაიცვალა. ვერც წარმოიდგენთ, 79 წლის ასაკშია გარდაცვლილი, რო შეხედავ სახეზე, გავს ძალიან ღრმა მოხუც. ცხოვრება თავისას ითხოვდა მას, არც თუ იოლისიც ცხოვრება ჰქონდა გამოვლილი და სწორედ ამ ყველაფრისთვის, ისიც მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანას დროზე ძალიან გაფხიზლება სჭირდება, რომ ჩვენ ესეთი მხატვრები ასე უყურადღებოთ, არ უნდა გვყავდეს. იმიტომ ეს არის მხატვარი, რომელიც ნამდვილად მსოფლიო მნიშვნელობის დონეზე არის თავისი შემოქმედებით წარმოსადგენი და ამიტომ მიმაჩნია აუცილებლად, რომ წიგნებიც გამოიცეს, ის რაც მისი ნააზრევებიც უფრო ფართოდ გაიგოს საზოგადოებამ და ის სახელოსნოც აუცილებლად შეინარჩუნოს სახელმწიფო. დარწმუნებული ვარ და იმ ძალიან დიდი მეც გამოსქონდა, დარწმუნებულიც ვარ, რომ ასე იქნება, ქალბატონო მარიამ, და მე იმედი მაქვს, რომ შუა დღეში ახლო მომავალში გვექნება ისე საუბარი და უკვე სახელოსნოზე გვექნება საუბარი და აი ეს იმედი, რომ ეს თქვენს გამოთქვით, რა თქმა უნდა, ერთობლივად უკვე იქნება შესრულებული. მინდა რომ დიდი მადლობა გითხრათ მობრძანებისთვის, თუ არის რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, შეგვიძლია გავაჟღაროთ. მნიშვნელოვანი საკითხი ნამდვილად არის, იმიტომ რომ მე გამომრჩა და სხვათაშორის სამინისტროშიც და ბოდიშს ვიხდი, ამ წიგნზე იმუშავა საუკეთესო გუნდმა. გარდა ჩემი საკუთარი კოლეგებისა, ხელოვნებათმცოდნეებისა, წიგნის მხატვრად გოგი წერეთელი არის, რომელმაც არაჩვეულებრივი წიგნი დაგვიდო. კიდევ ახალგაზრდა მშვენიერი ნიჭიერი ყმაწვილი ალექსანდრე კუზანაშვილი, რომელმაც დიზაინი აი კომპიუტერული ვერსია და ქალბატონი მარინე მარკოზაშვილი, რომელიც აი კომპიუტერულ ცენტრში რედაქტირება მოახდინა გამოცემისა. ნუ მთარგმნელი და ეს მაკა გაბაშვილი არაჩვეულებრივი გუნდი შეიყარა. იმიტომ დაიდო აი ესეთი შედეგი, მგონი თავს ვერ შევიკებ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კითხული ამას ერთი შეხედვითაც მიხვდება და თვალს გადავლებითაც და უღრმესი მადლობა მინდა გამოვხატო კულტურის სამინისტროს მიმართ აი ესეთი მხარში დგომისთვის, აი ესეთი ინტერესისთვის პირველი წუთიდანვე და მერიის კულტურის სამსახური, რომელმაც თანადაფინანსებით გვაჩუქა ჩვენ ეს წიგნი. თქვენ მოგეხსენებათ, თუ არ იქნა
Საფინანსები ვერაფერი ვერ იქნება. აქედან გამომდინარე ამაზეც არის დამოკიდებული ის მომავალი წიგნები, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთდეს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მადლობთ საინტერესო საუბრისთვის, გემჩნევებით, კეთილი სურვილებით. შუა დღეს ვაგრძელებთ კიდევ ერთი თემა გვარის წინ, ტრადიციულად ხუთშაბათობით რუბრიკა ქართული გვარები. რამდენიმე წამში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ.